ცისფერყანწელთა დაარსებიდან 100 წლის იუბილე ქუთაისში გრანდიოზულად აღინიშნება. კულტურის სამსახურის ხელმძღვანელის ვაჟა ჯუღელის განცხადებით, ქალაქში ცისფერყანწელთა პატივსაგებად არაერთი ღონისძიებაა დაგეგმილი. მოეწყობა ფილმის ჩვენება, რომელიც ცისფერყანწელთა მოღვაწეობას ასახავს, უკვე გამოიცა ალბომით, სადაც მათი ისტორიაა მოთხრობილი. ღონისძიებების ციკლი 18 ნოემბერს ლადო მესხიშვილის თეატრში სპექტაკლ „ბულბულის ნისკარტის“ ჩვენებით და ლიტერატურული ღონისძიებით დასრულდება. მიმდინარე წელი არის ცისფერყანწელთა წლად გამოცხადებული, საიუბილეო წელი არის ცისფერყანწელების, ცისფერყანწელები და ქუთაისი განუყოფელი არის ერთმანეთისაგან და ქუთაისმა აღნიშნა. წელს რამდენიმე მნიშვნელოვანი ღონისძიება ჩაატარა, აღნიშნა საიუბილეო თარიღი, გამოუშვით საიუბილეო ალბომი, ჩვენი სამსახურის მიერ იქნა გამოცემული, დაიდგა სპექტაკლი მესხიშვილის სახელობის თეატრში მიძღვნილი ცისფერყანწელებისადმი და დასკვნითი საიუბილეო დღეები ჩატარდება მესხიშვილის სახელობის თეატრში. იქნება რამდენიმე დღის განმავლობაში დოკუმენტური ფილმის ჩვენება, რომელიც ასევე ჩვენს მიერ იქნა შეკვეთილი და გადაღებული ცისფერყანწელების შესახებ. იქნება ამის ფილმის პრეზენტაცია, იქნება ალბომის პრეზენტაცია და იმ სპექტაკლის ჩვენება, რომელიც მესხიშვილის სახელობის თეატრში დაიდგა და აგრეთვე დასკვნითი საღამო, სადაც იქნება ლიტერატურულ-თეატრალური კომპოზიცია წარმოდგენილი რუსთავის თეატრის მსახიობების მიერ შესრულებული.